მოგესალმებით. როგორც მოგხსენებათ, 5 დეკემბერი არის მოხალისეობის დღე და ჩვენც ქალაქ ქუთაისის ავთანდილ დეკანატის სახელობის ნომერ 32 საგანგებო სკოლა უერთდებით ამჟამად დღეს. მოხალისეობა არის, როდესაც ადამიანი ყოველგვარი ანაზღაურების გარეშე მონაწილეობას იღებს სხვადასხვა აქტივობასა თუ ღონისძიებებში. ჩვენი სკოლის სამოქალაქო კლუბისა და ხელმძღვანელი ნათია ხორხუმელიძის დახმარებით განხორციელდა მრავალი მოხალისეობრივი ღონისძიება. 2022 წლის 19 აპრილს მოიწყო დასუფთავების აქცია დედამიწის დღისადმი მიძღვნილი კვირეული. სამოქალაქო კლუბ თავისუფალ თქმის წევრებმა ნარჩენებისგან დაასუფთავეს სკოლის ეზო და მიმდებარე ტერიტორია. დასთავარია ეს აქტივობა არის ერთჯერადი და ეს მხოლოდ დასაწყისია. ასევე აღსანიშნავია ისიც, რომ დედამიწის გადარჩენის მიზნით ცდილობთ ელექტროენერგიის დაზოგვას და ცდილობთ სხვებსაც მოუწოდოთ ამისკენ. შემდეგი მოხალისეობრივი ღონისძიება უკავშირდება ბავშვთა დღეს. 2022 წლის 1 ივნის სამოქალაქო კლუბისა და დირექციის ხელშეწყობით განხორციელდა სკოლის გარე აქტივობა ბავშვთა დაცვის დღესთან დაკავშირებით. პროექტი მოიცავდა ბავშვების სახალხო აქტივობაში ჩართულობასა და გართულებას. პროექტის ფარგლებში წავედით დღის ცენტრში, სადაც სხვადასხვა სახის აქტივობები განხორციელდა. ბავშვებს დაურიგეთ სათამაშოები, რომლებიც რამდენიმე დღით ადრე სკოლაში შეკრთა. მოუხადეთ სახეები. ვიცეკვეთ და ვინმერეთ მათთან ერთად. ეს ყოველი რომელიც ძალიან მოეწონათ და გახალისდეთ. სწორედ ეს იყო ჩვენი მიზანიც.